როგორ ხართ? დღეს დაგიყვანით ჩემი ახალ აქაუნტზე, იმიტომ რომ დღეს მე ცხოვრებაზე ჩემ ის გვერია. იმიტომ დღეს ახალ აქაუნტს გავაკეთებ და ანუ დღეს ქართველი ვარ, ანუ საქართველოს ანუ სკულკარტის ბათათი თუ არა გაქვთ, თუ არა გაქვთ გამოწერილი თუ არა ყავთ გამოწერილი, გადმოიწერეთ და ანუ ბარათი და ვიდეო დავიწყოთ. აიფონში რაღაცა გავაკეთე. აი ეხა წავედი კიბეზე ავიდე. მინდა? კი კი მინდა. აი ლაპარაკობენ და ესე რო გავჩერდი ახლა რას უყურებოდი თან და ნ ი ი არ ვიცი. აი ამას დავაჭერ და წავედით, წავედით. კაი, აქ ავხდე. წავედი. აი ეს. ეხა აი დავაჭირო. და ძალიან სამაფართო წავედი, რომ ეს ხა ეხლა კიბეზე ავიდე, ეს წავედით. ეგრე ეგრე. კარგი, აუ, ჩო შეგვიძლია ეს ჩო თამაშებია. კაი, წავედით. ხო. მერე იქ ქვებით ჩავიდე რა არის იქ. ბიოს რო ნახო. ო, ვა, ვა, ვა. კაცო. კარგი. ჭამს ვერ დავაჭირო. ვა, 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 ვა. So easy win. მაგ ეს ჩო არა ჩო პავლოპური? მე მინდა. რაღაც ბაბუ ოთხი ცალი თუ არის პური. აი მე აქ რატო განმო ბაბუ ოთხი ცალი თუ არის. ვაიმე ძის მოდი ეს შევხედო. აუ მეგობრებო, რო დავიწყე ქვევით თუ რაღაცა იყო ეგ. ანუ ბოლოს ჩათი თუ ყავს აი რაღაცა და მოვიფიქრე რომ ჩვენ ქართულად რაღაცა კაცი მეუბნებოდა ნიკოლოზ და მე ვუთხარი რას და მოდი აბა იქ შევიხელოთ ერთი. წამოდი იქ. ხო იქიდან უნდა წავიდეთ. აი იქით არის შევეტოვო სად? მე რობუქსები არა მაქვს ბრატ. აა VIP-ს VIP რანაირად ხის? ე ბრატ რაო? Yes. Yes. აი აქ უნდა წავა. აი ეს თუ არა მაგახსნი იმას. M L M L E ძალიან crazy რომ Robux მიღე. ხო, ჩემი ეგრე მე დღეს რო გავაკეთე. მეგობრებო, ჩემი ბარათი რა ჩემი ძმა ჯერ ჩავიწყეს რომ ესე ვიღაცა. და მე მაგას მე გავაკეთებ რომ ვიდეოში ნახავთ რომ როგორ იქნებათ ფული გადავახადი. ნახავთ თქვენ და თქვენ თუ არა გაქვთ კომენტარები არც დაწერეთ. და მითხარით კომენტარებში რომ ისა თქვით რომ ის რომ მაგაზე ძალიან კარგი. ძალიან კარგად ვთამაშობ და ვარდები. დღეს არ ვიცი ტელეფონი რატო არ მისჭირავს, არც კომპიუტერი არ ამწყერს და აბა რა რაღაცა არ მაქვს. ვაშეთი გამიფუჭდა კომპიუტერიც, ჩემი ძმა თუ რაღაცა გააფუჭა, რაღაცა აპლიკაცია გამოიწერა და მე გაიფუჭა. და თქვენ ისა თუ რაღაცა არის ეგ ტყვით და აუ ვიდეოზე თუ გინდათ ვნახოთ ჩვენ, ანუ ვიდეოზე თუ გინდათ ახალ წელს ვნახოთ, აი იმ ვიდეოს დავდებ, ანუ მართლა ვიდეოს დავდებ, რომ ახალ წელს ნახოთ თქვენ როგორ იქნებათ ბარათი, როგორ იქნებ გაკეთებული. ანუ ამის მერე ვიდეოზე თუ გაჩვენებთ და ესე და მერე 3 საათში უნდა მოვრჩეთ. გვახსოვდეს? ვიღაცა ჩროლ გავგეთ. არ მეგობრებო, თუ არ გინდა არ მოვიგოთ, მაშინ ვიდეო დავასრულებ. და ვკითხოთ ჩათის, რომ ეს ვინ არის ირაკლი პრო? ნუ. და მეგობრებო, ვიდეო უკვე მეგობრებო, ვიდეოები მაჩანს და კარგი ყავთ და next ვიდეოში დაგიბრუნდებით. კარგად. ავიღე.